მე ვაპირებ რომ ქარხანაში მოხდეს ის სულებები რომლის გაკეთებაც დღეს ქარხანა შეუძლია და დავეხმარები ყველანაირად ქარხნის ფლობელებს იმაში რომ ეს 3 ტონიანები შეიცვალოს 30 ტონიანი უმელები შეიცვალოს წარმოების ხარისხი შეიცვალოს მიდგომები დაიხარჯოს ფული აქ ინვესტიცია თუ შემოვა დაახლოებით 100 მილიონი დოლარი დახარჯონ ეხა მე პატრონებ ამ ქარხნის კაპიტალიზაცია მილიარდი გახდება და არა ისე დღეს რომ ფაქტიურად აი მას ეძახიან ქოთნებს ღამის ქოთნებს გარშოკებს ეძახიან ესენი მუშები აი ამ პატარა წარმოებას ამ ქარხანას მომავალი აქვს და ჩემი გეგმა რომ ამ ქარხნის ხელმძღვანელობასთან ფლობელებთან ერთად ეს მომავალი აუცილებლად განხორციელდეს იმიტომ რომ ეს ჭირდება ამ ხალხს ეს არის ამ მუშების მოთხოვნა რომ ხვალ არა მარტო მათ კონდეთ სამუშაო არამედ კიდე ძალიან ბევრ ადამიანს კონდეთ სამუშაო ეს ქალაქი დგას მეტალურგიაზე ამ ქალაქის არსებობა მეტალურგიაზეა დამოკიდებული ამიტომ თუ ჩვენ ამ ქალაქში ამ ქარხანას გავანადგურებთ ქალაქსაც გავანადგურებთ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მათ შორის მეპატრონეებმა მათ შორის სახელმწიფომ რომელმაც ეხლახან მიიღო სრულად გაუგებარი გადაწყვეტილება ერთი ოჯახის ორ წევრს გაუყო წარმოების ერთი ნაწილი და მეორე ნაწილი წიდა საყარი მისცა ჯოზეფ კეის ეს დაუტოვა პატარკაჩვილის მეუღლეს აბსურდული გადაწყვეტილება თუ არის ერთი მესაკუთრე არის ერთი მესაკუთრე თუ არა და პატარკაჩვილმა როცა იყიდა ეს ქარხანა არ ყოფილა გაყოფილი შუაზე წიდა საყარი და ეს და ეს ამ ხალხს აშფოთებს მუშებს, იმიტომ რომ ეს ნიშნავს რომ რაღაც პოლიტიკანობით, კუბლაშვილი, მოსამართლეები, ვიღაც პოლიტიკოსები ამათ ხვალინდელ დღეში ხელს აფართურებენ. რომ ამათ შეიძლება ხვალე წარმოება გაუჩერდეთ, ესეც კი ეს პატარა წარმოებას გაუჩერდეთ. რატო? იმიტომ რომ ნედლეულის ბაზა გაუნადგურონ და სხვაგან წაიღონ. ეს არის დღეს თამაში, ეს არის პოლიტიკანობა და ამიტომ ეს ქალაქი დღეს ამ დღეში როა. და მე ამას ვამბობ, რომ ამ ხალხის სახელით თუ ვიქნები ამ ქალაქის მერი და ამათ მიერ პირდაპირ არჩეული მერი, ეს მდგომარეობა იქნება ჩემი ტკივილით და ერთად გადავწყვიტავთ ამას, ვიდრე ესენი გადაწყვეტენ მარტო, ან ფლობელები გადაწყვეტენ მარტო. ეს არის ჩვენი მიდგომა. მადლობა.